მოგესალმებით, მე გახლავართ ბიოლოგიის მასწავლებელი ეკატერინე კოტრიკაძე, ხოლო ჩვენ დღეს ვაგრძელებთ თემას საყრდენ მამოძრავებელი სისტემა და შევეხებით ამ თემის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხს, ეს არის ძვლის აგებულება და ქიმიური შემადგენლობა. წინა გაკვეთილიდან გახსოვთ ალბათ, რომ წინა გაკვეთილზე ჩვენ განვიხილეთ ჩონჩხის აგებულება და ფუნქციები, რა ძირითადი განყოფილებებისაგან შედგებოდა ჩონჩხი და როგორ იყო მისი აგებულება დაკავშირებული შესასრულებელ ფუნქციასთან. ახლა რაც შეეხება დღევანდელ გაკვეთილს. როდესაც ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ჩონჩხის ტიპებზე, ხაზი გაუსვით, რომ შინაგანი ჩონჩხის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ის იზრდება სხეულის ზრდასთან ერთად. თუ როგორ იზრდება ჩონჩხი სიგრძეში თუ სიგანეში, რა განაპირობებს ამას და როგორ ხორციელდება, რა პერიოდშია აქტიური ესდის პროცესი, ამას დღევანდელ გაკვეთილში განვიხილავთ. როგორც გახსოვთ, ჩონჩხი შედგება ძვლებისაგან, ხოლო ძვალი შედგება შემაერთებელი ქსოვილისაგან. გავიხსენოთ ქსოვილები და შემაერთებელი ქსოვილი, ეს იყო ერთ-ერთი მკვრივი შემაერთებელი ქსოვილი, ძვალზე როცა ვსაუბრობთ, სადაც ძვლის უჯრედებს შორის საკმაოდ დიდი სივრცე იყო, ანუ უჯრედს შორისი საკმაოდ დიდი რაოდენობით არის და ეს უჯრედს შორისი მტკიცეა. რისგან შედგება ძვლის უჯრედს შორისი? შედგება ძირითადად კალციუმის მარილებისაგან და ამიტომ ეს კალციუმის მარილები ანიჭებს ძვალს სიმტკიცეს, ამიტომ არის მაგარი და მტკიცე ჩვენი ჩონჩხი. ამ ძვლის უჯრედებს ოსტეოციტებსაც უწოდებენ, ხოლო უჯრედს შორის ძლოვან ხარიხებს ან ძლოვან ფირფიტებს. რაც შეეხება შემაერთებელი ქსოვილის სახეებს, ხერხემალი მხოლოდ ძლოვანი ქსოვილისაგან არ შედგება, ის ხრტილოვანი ქსოვილისაგანაც არის აგებული. ისიც, რა თქმა უნდა, შემაერთებელი ქსოვილის ტიპს მიეკუთვნება, თუმცა უჯრედშორისი ნივთიერება იქ არ არის ასეთი მტკიცე და მყარი, მეტად ელასტიური და დრეკადია. სწორედ ახალშობილის ორგანიზმის ასევე უფრო მეტი ხრტილოვანი ქსოვილისაგან შედგება, შესაბამისად, მისი სხეული მეტად დრეკადია და ელასტიური, ამიტომ ახალშობილებში საკმაოდ ნაკლებია ხოლმე მოტეხილობები, ვინაიდან იქ ჯერ კიდევ გაძვალება არ არის დაწყებული და ჭარბობს ხრტილოვანი ქსოვილი. როგორც ეკრანზე ჩანს, თავის ქალას ძვლების დაკავშირების ადგილას ჩვენ დავინახავთ შემაერთებელ ქსოვილოვან აპკს, რომელიც ჯერ კიდევ არ არის გაძვალებული. რა თქმა უნდა, ახალშობილებში ამას აქვს თავისი დანიშნულება. პირველი, სწორედ შემაერთებელ ქსოვილოვანი აპკი აადვილებს ნაყოფის სამშობიარო გზებში მოძრაობას და მეორე, ხელს უწყობს თავის ტვინის განვითარებას. რა თქმა უნდა, დროთა განმავლობაში აუცილებელია, რომ ეს შემაერთებელ ქსოვილოვანი აპკი, ანუ ყიფლი ბანდი აღარ იყოს და დაიწყოს გაძვალება. ახლა კი თუ დავაკვირდებით სხეულსაც და აგერ მაგალითიც გვაქვს აქ, ჩვენ სხეულში, ორგანიზმში, ჩონჩხის აგებულებაში განარჩევთ რამდენიმე ტიპის ძვალს. ანუ ძვალი შეიძლება იყოს სამი ტიპის. ეს არის ლულოვანი, ბრტყელი და მოკლე ძვლები. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ ფორმის სახელწოდება არ არის, მათი ფორმა და ზომა, რა თქმა უნდა, შეესაბამება მათ მიერ შესასრულებელ ფუნქციასაც. მიუბრუნდეთ ლულოვან ძვალს. მაგალითად, ლულოვანი ძვალი არის მხრის ძვალი, იდაყვისა და სხივის ძვლები, ბარძაყის ძვალი, დიდი და მცირე წვივის ძვლები. ლულოვანი ძვლების აგებულება, სწორედ სიტყვიდან გამომდინარე, თუ დავაკვირდებით, ამ ძვლებს გააჩნიათ სიღრუე, ანუ ლულასავით სიღრუე, რომელიც ამოვსებულია ძვლის ყვითელი ტვინით. ძვლის ყვითელი ტვინი არის სწორედ მოთავსებული აი ამ ლულოვან ძვალში და ლულოვან ძვალს, ისევე როგორც სხვა ტიპის ძვლებსაც, გარედან აკრავს ძვლის საზრდელა, რომელიც მონაწილეობს ძვლის სისქეში ზრდაში, ხოლო
ძვალს სიგრძეში ზრდის ხრტილოვანი ქსოვილი. რაც შეეხება ძვლის საზრდელას ქვეშ მოთავსებულია ძვლის მკვრივი ფენა, როგორც გახსოვთ, ძვალი არის მკვრივი შემაერთებელი ქსოვილი და მისი უჯრედები ან ოსტეოციტები საკმაოდ შორს არის ერთმანეთისგან მოთავსებული და ეს ღრუბლისებრი ნივთიერებით არის ძვალი, განსაკუთრებით ძვლის თავები ამოვსებული, ხოლო ღრუბლისებრ ნივთიერებაში კი მოთავსებულია ძვლის წითელი ტვინი. გავიხსენოთ, როდესაც მე წინა გაკვეთილზე საყრდენ მამოძრავებელი სისტემის ფუნქციებზე ვსაუბრობდი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია იყო მისი სისხლმბადი ფუნქცია. სწორედ ძვლის წითელი ტვინია პასუხისმგებელი სისხლის ფორმიანი ელემენტების სინთეზზე. მაგალითად, როგორიც არის სისხლის უჯრედები, ერითროციტები, ლეიკოციტები და თრომბოციტები. ამიტომ აქვს მას სწორედ სისხლმბადი ფუნქცია. ასევე ჩვენ ძვალში ვხვდებით სისხლძარღვებს, რომელიც უზრუნველყოფს ძვლის კვებას, ამარაგებს საკვებითა და ჟანგბადით და ვხვდებით ასევე ღრუებსა და არხებს ძვალში. გარდა ლულოვანი ძვლებისა, ჩვენ ასევე ვხვდებით ბრტყელ ძვლებს. ბრტყელი ძვლები არის მაგალითად ნეკნები, ბრტყელი ძვალი არის მაგალითად თავის ქალას ძვლები, ბრტყელ ძვლებს მიეკუთვნება სახის ძვლები, ლავიწის ძვალი, ასევე მენჯის ძვალი. ანუ ბრტყელ ძვალში ჩვენ არ ვხვდებით ძვლის ყვითელ ტვინს, თუმცა ვხვდებით ღრუბლისებრ ნივთიერებას, რომელიც სადაც არის მოთავსებული ძვლის წითელი ტვინი, ანუ სისხლმბადი ფუნქცია ამ ძვლებსაც გააჩნიათ. შემდეგი ტიპის ძვლები, ეს არის მოკლე ძვლები. მოკლე ძვლები არის მაგალითად თითების ფალანგები, ხელზე, თითების ფალანგებში, ასევე ფეხზე და ასევე უკანა ტერფის ძვალი, მათ შორის ქუსლის ძვალი. შეიძლება არ იცით, რომ ადამიანის სასმენ ორგანოში, ანუ ყურში არის სამი ძალიან პატარა ძვალი, ჩაქუჩი, გრდემლი და უზანგი, რომლის ერთმანეთთან დაკავშირებითაც ხდება ჩვენს მიერ ბგერების აღქმა. ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანია მათი დაკავშირება და მათი საშუალებით აღვიქვამთ მათი რხევების გადაცემის და საშუალებით ჩვენ აღვიქვამთ ბგერებს. ნახეთ თქვენ ეს ძვლები როგორი პატარაა და სახელწოდებებიც სწორედ აი ამ თავისი ფორმის მიხედვით აქვს შერჩეული. რაც შეეხება ძვლების ტიპებს, ჩვენ განვიხილეთ ლულოვანი, ბრტყელი და მოკლე ძვლები და ახლა მინდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა პერიოდში ხდება ზრდის პროცესი, რა პერიოდში იზრდება ადამიანი. დაახლოებით ეს ხორციელდება 22-25 წლის ასაკამდე, რომელსაც ხელს უწყობს თავის ტვინის ერთ-ერთი ჯირკვლის მიერ გამოყოფილი ნივთიერება. ამას შემდგომ გაკვეთილებში ჩვენ გავეცნობით, თუმცა ეს ნივთიერება სომატოტროპინია, რომელიც ორგანიზმის სხეულის ზრდაზე არის პასუხისმგებელი და რა პერიოდში ხდება სომატოტროპინის ჭარბად გამოყოფა, განსაკუთრებით ეს ხდება ძირითადად გარდატეხის ასაკის პერიოდში, მოზარდებში და რა ხდება ამ დროს? ჭარბობს ლულოვანი ძვლების ზრდა, ანუ სწრაფად იზრდება ზემო და ქვემო კიდურები, თუმცა ტანი ზრდაში ჩამორჩენილია. შესაბამისად, რო წარმოვიდგინოთ სწრაფად გაზრდილი კიდურები და ტანი ზრდაში ჩამორჩენილი, სხეულიც ხდება არაპროპორციული. მოზარდები ამას საკმაოდ მტკივნეულად აღიქვამენ, იმიტომ რომ სხეული არაპროპორციული ხდება, თითქოს უჭირთ ახალ სხეულთან შეგუება და ექმნებათ გარკვეული პრობლემები. თუმცა არ ინერვიულო, ეს ყველას ცხოვრებაში ასე ხდება. ზოგიერთი მოზარდობის ასაკში პირიქით ზრდა სწრაფად იზრდება, ზოგიერთი ოდნავ ჩამორჩება ზრდას. თუმცა აქ უჩვეულო არაფერია, ეს ყველას ცხოვრებაშია და თუ რაიმე პრობლემას ატყობთ ამასთან დაკავშირებით, თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ
დარგის სპეციალისტს და შესაბამის ინსტრუქციას და მითითებას მოგცემ თუ როგორ უნდა გააგრძელოთ შემდგომ. ახლა კი რაც შეეხება ძვლის ქიმიურ შემადგენლობას, ძვალი შედგება არაორგანული და ორგანული ნივთიერებებისაგან. ჩვენ ვისაუბრეთ არაორგანულ ნივთიერებებზე, რომ ძვლის უჯრედშორისის ძირითად ნაწილს სწორედ კალციუმის მარილები შეადგენს. ხოლო რაც შეეხება ორგანულ ნივთიერებებს, ეს არის ცილები, რომელიც განსაზღვრავენ ძვლის დრეკადობასა და ელასტიურობას. ეხლა გავიხსენოთ ისევ ჩვილობის პერიოდი, როცა ცილოვანი ნივთიერება უფრო ჭარბად არის, ამიტომ ახალშობილი სხეული მეტად დრეკადი და ელასტიურია. შემდეგ მოზარდობის ასაკში ეს თანაბრდება და ორგანული და არაორგანული ნივთიერებები თანაბარი რაოდენობით არის ადამიანის სხეულში, თუმცა ასაკში უფრო შემდეგ ხდება ორივეს დეფიციტი, ანუ ნაკლებია კლებულობს როგორც კალციუმის მარილების შემადგენლობა, ასევე ცილების შემადგენლობა და რა თქმა უნდა ეს ორგანიზმის, ანუ ჩონჩხის სისუსტეზეც აისახება. ეხლა რაც შეეხება რა დაგვემართება თუ კალციუმით მდიდარ საკვებს არ მივიღებთ, რა თქმა უნდა კალციუმის მარილები, რომლებიც ძვლის უჯრედშორისში არის მოთავსებული, მდიდრდება ნაწლავიდან შეწოვილი კალციუმით, რომელსაც ვიღებთ საკვების საშუალებით და თუ ამ კალციუმს სათანადოდ არ მივიღებთ, ჩვენი სხეული, ანუ ძვლები გამოიფიტება, ის დაკარგავს კალციუმის შემცველობას, გახდება უფრო მყიფე და მსხრევადი. შესაბამისად, აღარ არის საჭირო რაიმე მექანიკური დაზიანება მივიღოთ, ან რაიმე ტრავმა, ძვალი შეიძლება აბსოლუტურ უმოქმედო მდგომარეობაში იყოს და ძვალი გაიბზაროს ან გადატყდეს, იმიტომ რომ ის უკვე მყიფეა და მას აკლია კალციუმის მარილები. თან ასევე კალციუმის მარილები, როდესაც ნაკლებია, ამ დროს ცილის წარმოქმნა შეფერხებულია და შესაბამისად ცილაც ნაკლებად გვაქვს ორგანიზმში. კალციუმის შეწოვას ასევე ხელს უწყობს D ვიტამინი. თუ ჩვენ ორგანიზმში სათანადო რაოდენობით გვაქვს D ვიტამინი, კალციუმის შეწოვაც შესაბამისად კარგად მიმდინარეობს და მიეწოდება ნაწლავის ხავებიდან შესაბამის ორგანოებს. ახლა თქვენ ეკრანზე შეგიძლიათ ნახოთ თუ რა დაემართება ადამიანს კალციუმის დეფიციტის დროს, ეს არის დაავადება ოსტეოპოროზი, რა დროსაც სწორედ კალციუმის დეფიციტის გამო ძვლის უჯრედშორისი უფრო ნაკლებად მტკიცეა, მეტი სივრცეები ჩანს, მეტი სიღრუეები და ძვალი, რა თქმა უნდა, უფრო მყიფე ხდება. ამიტომ რომ არ დაგვემუქროს ოსტეოპოროზი, უნდა მივიღოთ კალციუმით მდიდარი საკვები. ახლა კი მინდა მოგცეთ საშინაო დავალება, რომელიც მეტად საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ თქვენთვის, თან ოჯახის პირობებში საკმაოდ მარტივად ჩასატარებელი და ძალიან მინდა ცდის შედეგები გამოგვიგზავნოთ ტელესკოლის ჯგუფში. ჩვენ აქ გვაქვს 2 მინის ქილა და მინის ქილა თქვენ ოჯახურ პირობებშიც მარტივად მოსაპოვებელია. 1 მინის ქილაში არის მჟავა, ანუ ამ შემთხვევაში ძმარი, ხოლო მეორე მინის ქილაში არის წყალი. ანუ ორივე სითხეა. ჩვენ პატარა მინიშნებას გეტყვით, რომ ძმარი ხელს უწყობს მარილების დაშლას. ჩვენ ავიღეთ 2 კარგად გასუფთავებული ქათმის ძვალი და მოვათავსებთ. ერთს მოვათავსებთ მჟავაში, ანუ ამ შემთხვევაში ძმარში, ხოლო მეორე ძვალს კი მოვათავსებთ წყალში. ამას შემდგომ დავახურებთ თავზე და 4-5 დღის განმავლობაში შევინახავთ დახურულ ადგილას. მე მაინტერესებს 4-5 დღის მერე, როდესაც თქვენ ამ ქილიდან, ორივე ქილიდან ძვალს ამოიღებთ, დაახლოებით 1 წუთის მანძილზე მინდა გარეცხოთ გამდინარე წყლით და დააკვირდეთ, რა დაემართა ძვალს. და მინდა გამცეთ შემდეგ შეკითხვებზე პასუხი. პირველი კითხვა, განსხვავდება თუ არა ეს 2 ძვალი ერთმანეთისაგან სიმაგრით? ანუ შევადაროთ წყლიდან ამოღებული ძვალი და ძმრიდან ამოღებული ძვალი. მეორე, როგორ ფიქრობ, რომელი ნივთიერება დარჩა ძმარში ნადებ ძვალში? ანუ რომელი ნივთიერება შეინარჩუნა ძმალმა და რომელი ვერა? მესამე, რა თვისებებს ანიჭებს ძვალს
ცილები და მეოთხე კითხვა, რა თვისებებს ანიჭებს ძვალს მინერალური მარილები? იმედია საინტერესო იყო ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი, საინტერესო დავალება მოგეცით შესასრულებლად და საინტერესო პასუხებსაც გამომიგზავნით და რა თქმა უნდა მრავალფეროვანსაც. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.